ხუნიდან იმზირება ენძელა და გვილა ყუში ტკბილა ჩამჩუჩულებს ამ ღრეულ ყილა ვაგონებმა ცად დახიეს დახუბლებში ცოცავენ ცად აქვენი ჭიათურეს თაგორები ლოცავენ მარგალიტი ბროლის თლები იფანტება ღრუბლებად სალიყ დედა შავი ოქრო ერთად მესაუბრება ძმებო გქონდეს ერთმანეთის შეგნება და გატანა ანგელოზი გვერდით გვიზის შორს დავეწებთ სატანას კაცხის სვეტი წვიდამ ღრიმებს სამურად უგალობს დამილოცე დამილოცე ჭიათურა უფალო. ახლა მინდა წავიკითხო მაღაროს მუშას ლექსი. იმედი აქვს ტექსტიდან არავინ არ არის და ისეთ მაგალ არ წავიკითხო რომ თვითონ გაიგებთ. მაღაროს მუშა. მოწმენდი ზეცას ნაღვლიანი თვალს გადავლებ. დამზის ხიები მიგაცილებს მივავის წიმბის თუ რა გატეხებს რა გაჯავენ არაფერს ავლენ ბანცალ ბანცალით მიუყვები დაბურულ გზიბის მიწის სინესტე მოდი შენში ძვლებამდი ავტას დამდგარმა მტვერმა ამოავსო ღურები ფილტვის და ეძებ იმას რაც არასდროს არ დაგიკარგავს სიმდიდრეს ეძებ არა შენთვის არამედ სხვისთვის ღვირე ფულებით ამოიცო ტრესტმა ხუჯინი და მთელი ღამე ატარებენ ბიზნესზე ფიქრი შენ კი დროშებად გაყიდული დგახარ მუნჯირით და ვერას ხედავ თუ რა ხდება გვირაბის იქით თუნდაც ხედავ და ტოღოსავით ბეჭებზე გაზის ბანკი რომელიც ეშმაკივით გასდევს და გტანჯავს და უფიქრდები წასასვლელი არა გაქვს სხვა გზით ახალგაზრდობის ოქროს წლებსაც მიწაში მარხავ.